მოგესალმებით მეგობრებო, მონოლოგს ვიწყებთ შემზარავინიუს. მაისიდან Skype უქმდება. აი, რასა, ვარადა მე აქამდეც გაუქმებული მეგონა მაგ. ვაღიაროთ რომ ამ პროგრამამ გცა პატივი და ისტორიას მაინც შემორჩება, რადგან დღემდე Skype-ში დარეკვას ეძახიან ვიდეო ზარს. რა ეშველებათ ახლა Skype-ის გარეშე, ა? ხო დარჩებიან უმუშევრები. ვინ დარჩება უმუშევარი? Skype-ის თანამშრომლები? არა კაცო. რო იწერებოდნენ ხოლმე, თანხა ჩამირიცხე და Skype-ში გავიხდიო. მერე WhatsApp-ში ვერ გაიხდიან? სად WhatsApp-ში და სად Skype-ი? Skype-ს მაინც ხვანაირად უხდებოდა. რას იზამახლა, რაც არის ეგარი ჩემო პატა. ისე ასე მშრალად დავემშვიდობოთ Skype-ს? რა ვქნა? სუფრას ხوار გავშლი. რამე სიმღერა მაინც გადავაკეთოთ, მაგალითად უკანასკნელი Skype იუზერი მშვიდობება თბილისს. მართლა დიდი მადლობა ამ პროგრამას. მისი ხმა არასდროს დაგვავიწყდება და მადლობის ნიშნად Skype-ის ზარზე ვიცეკვებ. არ მოიწყინოთ მეგობრებო, მართალია Skype-ის ზარს ვეღარ გაიგონებთ, მაგრამ ჩვენ შოუში კლავინებურად ოლგარ მოზე უკრავს და KB-ის განწყობაზე გვაყენებს ქსოვრელები და გიორგი შოშიტაშვილი. სანამ ჩვენ Skype-ს გლოვობ, მანამდე მომღერალი კეტი პერი კოსმოსში მიფრინავს. უკვე. ეს იქნება სრულიად ქალთა ეკიპაჟი, ჯეფ ბეზოსიც საცოლეც მიფრინავს და სხვა ფულიანი უსაქმურებს. ალბათ ხომალდს ეწერება ფრთხილად საჭესთან ქალია. გადაგვასწრო ამერიკამ, ჩვენ სიმღერა გავაგზავნეთ კოსმოსში ჩაკრულო და ესენი პირდაპირ მომღერალს აგზავნეთ. ბეზოსის საცოლემ როგორ უთხრა ნეტა, ჯეფ კოსმოსში გამიშვებ, არი ეჭვიანო მარტო გოგოები ვიქნებითო. მერი ალბათ ბეზოსის ცოლი ეტყვის კეტი პერის. პრიბორიო, 25-იო, ეს უპასუხებს. რაის 25-იო და რაის პრიბორი გინაში? მე იმაზე უფრო ვიხარისებ, შატლში რომ რაღაცა მაუნთოთ ქალებს, იქიდან რომ დაიწყებენ ხელოსანთან რეკვას. აუ, ჯინის ლამპა რომ ახატია იმანანთო და რა ვქნა? არ კიდე მეორე. ეს კატარო ახატია, პატარა ყურები და თითქოს თვალს რო გიკრავს რა არის? აკუმულატორზე რო იცია. და ასე შემდეგ. ისე თუ დააკვირდი ნიკუშ, როგორ ტექნიკურად მოიშორეს თავიდან ცოლები ქმრებმა. სარვა მარტო. დავაკვირდი, მაგრამ კაი ძვირი მოშორება გამოუვიდა. მაგას ის სურამ ვეღი და ჯობდა. მართალი ხარ. კოსმოსში გაფრენა არ იქნება იაფიანი საჩუქარი, არანაირად. თუმცა, აქვე შეიძლება ითქვას, რომ უკვე ქართული რაგბიც გაიჭრა კოსმოსში. რაგბი ევროპის ფინალშია. ესპანეთს ხვდებით და თუ მოვიგებთ მე-17-ად გავხდებით რაგბი ევროპის ჩემპიონები. ახლა შეიძლება მთლად სამონოლოგე თემა არა, მაგრამ 17-ჯერ რო ხდები რაგბი ევროპის ფინალში, ერთხელ არ უნდა მოხვდე მონოლოგში? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხო და იმედია ახლა მაინც დაგვიძახებენ სუფრაზე. 16 кейპი ხო გამოვტოვეთ და ეხლა გვეკუთვნის. ამდენი თასიც აღარ გვინდაო თვითონ ქართველმა მორაგბეებმა. იმ თავს რო ვიგებთ, მერე იქედან ვსვამთ პირდაპირ და ასე გავლოცდებით ჩვენო. კი ბატონო, ისე რა კარგია რაგბის ბურთი რომ ოვალურია. ბურთი მრგვალია და ხან მოიგებ, ხან წააგებ, ვერავინ ვერ იტყვის. სულ ვიგებთ. რაგბი არის სპორტი და იგებს ძლიერი. ხან მოიგებ და ხან წააგებ. ეს არის უკვე ლატარია. ხო და ქალმა რომელსაც მაღაზიის მოლარემ ლატარია შეცდომით მიყიდა,
2 მილიონი მოიგო. რო აუშარდეს ახლა მე ბატარია გითხარი და ლატარია რაჯადებად მიდოდაო რა არის ეს ვაი შიშით კაც ნუტელა ვეღარ გიყიდია რას მოგცემენ კაც პარიც აბა წარმოიდგინე შეცდომით შევსებული ბილეთი 2 მილიონი მოიგო და ამას რო შეგდებულად აბა ხო დააქცევდა კომპანია უყურე უფრო მაგარი ამბავი მაქვს ბიჭო მსგავსია მაგრამ უფრო მაგარი საფრანგეთში ქურდებმა მოპარული საკრედიტო ბარათით ნაყიდი ლატარიის ბილეთით ასე იგი მოპარული საკრედიტო ბარათით 9 მილიონი ევრო მოიგეს წარმოგიდგენია აი მოპარული ბარათით რო იყიდეს იმიტომ მოიგეს 9 მილიონი აბა პატიოსად ეყიდათ ბილეთი ხო მოიგებდნენ სრულ მილიონს მიხარია რომ სამართალი არსებობს ეს ფრაგი ქურდებიც გადამრევენ რა. ასეთი ყისმათები თუ ხართ. იყიდეთ ხოლმე ლატარიის ბილეთები, რაღაც იპარავთ, კაცო. ჩვენებსაც ეხება. ამიტომ ნუ მოიპარავთ საკრედიტო ბარათს ლატარიის ბილეთების საყიდლად. იმიტომ რომ მოგებაზე მეტი შანსია რომ დაგიჭირო. ისევ ლატარია იყიდო ჯობია, ეგება მომგებიანი ბილეთი მოგცე. ბატონო, რომ იცოდეთ ძალიან მხიარული პოლიცია ყოლია პერუს. ხო? კი. მხიარული დამნაშავეები რახოს და პოლიცია არა. აბა რა ხდება? ახლა გეტყვი. პერუში თურმე დღესასწაულებზე ცნობილი პერსონაჟების ფორმებში გამოწყობილი პოლიცია აწყობს რეიდებს. აცვიათ ხოლმე სპაიდერმენის, კაპიტან ამერიკას და სხვა სუპერგმირების ფორმები. ერთობიანი და ეგ რა ქნან. ისე კაი სანახავი იქნება დამნაშავეს რომ ბეტმენი ვიზდებს და სუპერმენი. სპაიდერმენი რო გაჩერებს და გეუბნება თქვენი საბუთები თუ შეიძლება. აი, მასეც ხო წესით იქით უნდა მოთხოვო ნარკოტესტის ჩაბარება პრინციპში. პერსონაჟიც უნდა გაგიმართლოს რა, მაგალითად მიკი მაუსი ყოფილა ჯიგარი, საერთოდ არ წერს თურმე ჯარიმებს. ხო, საერთაშორის საქართველოშიც კარგი იქნება ქართული ზღაპრის გმირების ფორმები რო ჩაიცვან, ა? თუ დაარღვევ, კომბლე გლიჯავს კომბალს. ან ხუთ კულტურა რო გამოგიწეს ჯარიმას, ან ნაცრქექე რო შეგახტება კიცებზე, სადღაც კი ვადო, უფრო მაგარი ბაღბაღდები რო გიცნობს და რამი გაცო შეძად. წარმოვიდგინე ხა ფონიჭალაში რო შევარდნენ და ჟირაფი ჟოზე და ტინკი ვინკი, რა კაი სანახავი. კარგი, გვეყოფა მაიმუნობა გადადის სხვა თემაზე. კარგი, გადავიდეთ სერიოზულ თემებზე. შრი-ლანკაში მაიმუნმა 22 მილიონ აბონენტს დენი გადაუჭრა. იმ დღეს ყველა აგინებდა შრი-ლანკენერგოს. არა და მაიმუნის ბრალი ყოფილა. იქაური მთავრობა თავს იმართებდა ჩვენ არ ჩაგვიჭრია ვიღაცამ იმაიმუნა ეთყობა. თვითონ მაიმუნმა თავი იმართლა, მე არ ყოფილი ვარ კაცო, მეცხრე ბლოკის ბრალიაო. მოატყუა აშკარად. კერასინკევის ბიზნესი ქონია მაგას და იმაიმუნა რაღაცა და ჩაუუწვა საქმე და მე იმაიმუნა. ლოგიკით გამოდის რომ 90-იანებში შრი-ლანკელი მაიმუნების შემოსევა ჰქონდა თბილისში და არ მიცოდი. ახლა დავფიქრდი და რამდენად წინ ვართ შრი-ლანკაზე. SMS-ები მაინც დაუგზავნე აბონენტებს, კაცო. ძვირფასო მომხმარებლებო, ხვალ დღის 12 საათიდან მაიმუნი გამოედება კაბელს და არ მოგეწოდებათ ელექტროენერგია. ბოდის გიხდით შეფერხებისას. დაგვეცავენ და ნელ-ნელა ყველაფერი წინ აქვს. და ბოლოს ჩემი ფავორიტი ნიუსი. წეგან ხო გქონდა ნიუსები, იქ ქალმა 2 მილიონი მოიგო ლატარიაში, მეორე მძარცველებმაც მოიგეს 9 მილიონი, მაგრამ მე მაგაცე უფრო იღბლიანი ადამიანი ვიპოვე. აი, მაგაცე უფრო იღბლიანი ვიღარ, ერთი რომ ჩავაყარე ინტერესი მაქვს. მოусმინე კარგად? კუზიანმა ვეშაპმა ნავიანი კაცი გადაყლაპა და უკანვე ამოყლაპა. ანუ გადმოაგდო ის. მე დავშერა იღბლიანია კაცი. არ არის იღბლიანი. კი ბატონო, იღბლიანი კი არა, რაც უდი ადამიანი უნდა იყო, რომ ვეშაპაც უკან გადმოგაბდა. არა, ვადების ამბავი იქნებოდა, მაგრამ ნავიკი იყო ახალი, მაგრამ კაცს ქონია ვარგისიანობის ვადა გასული და შეეშიდა ამ ვეშაპს და არ მომწამოს და გამოუშვა ისე. მაგ დროს რა უნდა უქნა კაც ხო იცი, ვეშაპა თუ არ მიიღო. რა? ის კაცი უნდა დაგუჭო და თავიდან უნდა შეუშვა. იმიტომ რომ ბანკომატში ასია მართლებს. იმ კაცს კითხეს
რო არ შეგეში და ჩემო ვაშკაცო მაგიტო გადარჩიო ამას უთქვამს პირიქით შემეში და მაგრამ გადამარჩი და იმან გემეპარა ცოტა და ვეშაპსაც რეცია მოვლა რაც ხეიმე გაუმიშვა უკან ვეშაპირო აი რანაირად უნდა გადაყო იმიტომ ცხოვრ ალაზანზე რა უნდა ვეშაპ არა არც რიოში ვინა მოკლედ ასეთი იღბალი გქონდეთ ყველას ამ კაცს რო ქონია ამის გარანტიას მე ვერ მოგცემთ, მაგრამ გარანტირებულად გეტყვით, რომ ჩვენ შოუში დოლგარმონზე უკრავს და გეიმის განწყობაზე გვაყენებს გსაურელები და გიორგი შოსიტაშვილი. მარტის თვეა მეგობრებო და ამ თვეს ხშირად ადარებენ ხოლმე ქალებს. მათი ცვალებადი და ბობოქარი ხასიათის გამო. ბობოყვათი წავიკითხე. შეიძლება სწორედ ამიტომაც არის ქალთა დღე მარტში. შესაძლოა ხო და ქალების თვეა და ვუმღეროთ ქალბატონებს, რომლებიც ასე გვანან მარტს.